ხვალიდან თბილისის დედაქალაქის მიმდებარე რაიონებიც ციფრულ მაუწყებლობაზე გადადიან, რაც იმას ნიშნავს, რომ ანალოგიური სიგნალი, რაც დღემდე არსებობდა, ტელეარხების მისაღებად გაითიშება. ეტაპობრივად კი ეს პროცესი მთელ საქართველოში გავრცელდება და აგვისტოს ბოლოსთვის დასრულდება. ამ დროისთვის არ არსებობს სტატისტიკა, რამდენი ოჯახი ვერ შეძლებს ხვალიდან ქართული არხების მიღებას. ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლამდე ერთი დღით ადრე უცნობი რჩება ზუსტად რამდენი ადამიანი შეძლებს ხვალ ქართული ტელეარხების პროგრამების ნახვას. მარეგულირებელ კომისიაში განმარტავენ, რომ ბაზარზე ამ დროისთვის გასაყიდად 200,000-მდე მოწყობილობაა გატანილი, რომლის მეშვეობითაც ოთახის და სახურავზე დამონტაჟებული ანტენის მქონე პირებმა არხების ნახვა უნდა შეძლონ. თუმცა დაუზუსტებელი ინფორმაციით ჯერ მხოლოდ 40,000 გაიყიდა. ფრაქტიკული პრობლემები შეიძლება არსებობდეს, პროგრამული უზრუნველყოფის გამართვას რაღაც გარკვეული პერიოდი დაჭირდება. სოციალურად დაუცველებისთვის სახელმწიფო სუბსიდირებით ამ დროისთვის 200,000 სპეციალური მოწყობილობაა შეძენილი, თუმცა პოსტიდან ის მხოლოდ დაუცველების ნახევარმა გაიტანა. ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის გამო ძველი ანალოგური მაუწყებლობის სიგნალი პირველ ეტაპზე ხვალ თბილისში, რუსთავში, საგარეჯოში, კოჯორში, მარნეულში, ცხეთასა და მის მიმდებარე ტერიტორიებზე გაითიშება. თუ ოჯახი არის სოციალურად დაუცველი, მან უნდა მიაკითხოს საქართველოს პოსტის რეგიონალურ სერვის ცენტრს. თუ ეს არის არასოციალურად დაუცველი, ანუ სოციალურად დაცული ადამიანი, მან უნდა მიაკითხოს სამომხმარებლო ტექნიკის მაღაზიას. ეგრეთ წოდებული set-top box-ი, რომლის მეშვეობითაც ოთახის და სახურავზე განთავსებული ანტენის მქონე პირები ციფრული მაუწყებლობის პირობებში ქართული არხების ყურებას შეძლებენ, მხოლოდ სოციალური დაუცველების და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ნაწილს დაურიგდა. სოციალურად დაუცველებს შესაბამისი შეტყობინება პოსტის მეშვეობით უნდა მისლოდათ. თუმცა რადგან შეტყობინება არ მიუღია, ზავრადაშვილებმა მოწყობილობა პოსტიდან საკუთარი ინიციატივით წამოიღეს. სოციალურად დაუცველების გარდა საქართველოში ოთახის ანტენით მოსარგებლე 400,000-ზე მეტი ოჯახია. მათ set-top box-ის შეძენა თავად მოუწევთ. მოწყობილობის ფასი 60-დან 90 ლარამდეა. შეტყობინება რო არ მოვიდა პოსტიდან, მე თვითონ ჩავედი პოსტაში და რო ჩავედი მითხეს ჯერ მეორე ეტაპში ხარ თო. კი, გაგვიჭირდება, მაგრამ მაინც თანამედროვე ტექნიკას უნდა დავეწიოთ, სხვა რა აღარ აქვს. სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორი, რომელიც 20 წლის განმავლობაში ანალოგური ფორმატით დამოუკიდებლად მაუწყებლობდა, ხვალიდან სხვა ოპერატორების მეშვეობით გავრცელდება. რუსთავიორთან ერთად სხვა ყველა ტელეკომპანია სიგნალს ორი ოპერატორის სახელმწიფო ტელერადიო ცენტრის და სტერეო პლუსის მეშვეობით გავრცელებს. კერძო მაუწყებლებში ამ დროისთვის ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის ნაჩქარევ პროცესზე საუბრობენ. სად, რა, როგორ, რა რაოდენობით, რა მოსახლეობაში და ასე შემდეგ, ეს სტატისტიკა ზუსტი ჩვენ არ გვაქვს. შესაბამისად ხვალინდელი დღე არის გარკვეული გამოცდა. თუ ჩვენ ნახავთ, როგორ იქნება რეაქცია მაყურებლის. პროცესის მოუმზადებლობაზე საუბრობენ რეგიონული მაუწყებლების ასოციაციაშიც. თბილისის და მისი შემოგარენის შემდეგ ანალოგური მაუწყებლობა ეტაპობრივად 9 ივლისიდან საქართველოს ყველა რეგიონში 25 აგვისტომდე გაითიშება. ყველაზე პრობლემური ამ პროცესში არის მაყურებელთა მზაობა. მათ არა აქვთ შესაბამისი ტექნიკა მისაღება და არა აქვთ სრული ინფორმაცია. მოქალაქეებს ცხელი ხაზით 14-80-ით სარგებლობა და შიდა ბოქსების დასამონტაჟებლად ინფორმაციის მიღება შეუძლიათ. ბოქსების დამონტაჟება კი ტელევიზორზე მათ თავად მოუწევთ.